30 ოქტომბერი, კვირა. ჩემთვის დილა 6-ის ნახევარზე იწყება. ტრადიციულად დილით ვვარჯიშობ. მოგვიანებით ჩემი პატარა 6 წლის ცოდნე ჩამოდის სავარჯიშოდ. ჩავეხუთი და ასპარეზი დავუთმე. უცნაურია, მაგრამ ადრე თავისი ნებით არასოდეს მოიწევდა ჩასახუთებლად. ამ ბოლო დროს კი თვითონ მეხვეწება, გულში ჩამიკარიო. ალბათ, ხშირად რომ ვეღარ მხედავს სახლში, იმიტომ. დღის რეჟიმს ვუბრუნდები, ვაშლისა და სტაფილოს წვენით ვსაუზმობ. ეს წესად მაქვს და საათზე მეტხანს ვსეირნობ. დილიდან მზიანი ამინდია. ძალიან მეყვარს მზე. დღის წესრიგში ბევრი საქმე მაქვს. თუმცა ძირითადად მაინც პრესკონფერენციაზე მოსწავლობ კითხვებზე ვფიქრობ. საღამო 7 საათზე გავთავისუფლდი, რაც ბოლო ხანებში დიდი იშვიათობაა. ეკას დავბრიდი და შევუსროლე. თითქმის 2 საათი ვსეირნობდით ერთად. ვცდილობთ სხვა თემებზე ვისაუბროთ. არ გამოგვდის და უნებურად ბოლო მოვლენებს ვუბრუნდებით. საღამო 9 საათზე უტას სკაიფით საკმაოდ დიდხანს ვესაუბრე. დღე აუცილებელი და ყველაზე სასიამოვნო რიტუალით ბერასთან, ცოდნესთან და გვანცასთან ჟჯაბაასით სრულდება. როგორღაც ადრე ვახერხებ დაძინებას. 31 ოქტომბერი, ორშაბათი. კარგად გამოძინებულმა ჩვეულებრივად ადრე გავეღვიძე. 6:30 საუკეთესო დროა დღის დასაწყებად. ტრადიცია აღვადგინე და პატარა ცოდნეს საძელში მოვეფერე. სააკაშვილზე ბრაზობს. იმას აბრალებს მამიკოს ცხოვრების წესის შეცვლას. ეჭვიანობს და პირობას მართლებს. თუ მთავრობაში მოვალ, სხვაგან არ გადავიდე საცხოვრებლად. ამშვიდებს, არ შეგეშინდეს, მე დაგეხმარები, ცუდ კაცებს ორმოში ჩავაგდებო. დიდი ხანია წიგნის დაწერა მინდა და მუდმივად ერთი თვით გადამაქვს ეს საქმე. ხვალიდენ დღეზე ვფიქრობ, კარგ რაღაცას მივაგენი. კითხვებს, რომლებიც მანამდე რთულად მეჩვენებოდა, უბრალოდ თვალით შევხედე, რამაც ძალიან გამახალისა. მივხვდი, რომ პოლიტიკაში უკვე მოვედი, ისე რომ მოვახერხე ჩემი ძველი იდეალები შემენარჩუნებინა. ესე იგი, გარკვეული სტაბილურობა შეიძინა ჩემმა ახალმა ამპლუამ პოლიტიკაში მოსვლა. კვლავ ვახერხებ ბავშვებთან და მეუღლესთან ერთად სეირნობას, მათთან დროის გატარებას, კითხვას. ძილის წინ ყოველთვის ვფიქრობ, რა პრობლემები და საქმეები დამრჩა მოსაგვარებელი. როცა ბევრი პრობლემა მაქვს, მაქსიმალურ კონცენტრაციას ვახერხებ და ამ დროს ვიღებ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს. ჩემდა გასაოცრად ღამის თევა ჯერ არ დამჯირვებია, ისე ვახერხებ მეორე დღის დაგეგმვას. ორშაბათის საღამომ ძალიან ხალისიანად ჩაიარა. ჩემი თანაგუნდელები თავის სტრუქტურებზე თავდაჯერებულები საუბრობენ, რაც რწმენას კიდევ უფრო მიმტკიცებს. საღამოს გადავედი სახლში. ვცდილობ არ ვიფიქრო პრესკონფერენციაზე, რაშიც ძალიან მეხმარება ეკა, ჩემი მეუღლე და მეგობარი. 40 წუთიანი სეირნობა გამოგვივიდა. შინ ცოტა ადრე დავბრუნდი და ცოდნესთან ბევრი ვითამაშე. გაოცებული იყო, რომ სათამაშოდ მოვიცალე. ვუთხარი, რომ ვანაობას ვერა, მაგრამ მის გამშრალებას აუცილებლად მოვახერხებდი, რაც ყველაზე მეტად მიყვარს. რაღაც მქონდა მოსაგვარებელი. ცოტა ხნით დამემშვიდობე და ვუთხარი, აუცილებლად მე უნდა გაგამშრალო ვთქო. თვითონაც ღვიროდა მამიკომ გამამშრალოსო. ბედნიერი ვიყავი იმით, რომ საშუალება მომეცა ჩემთვის მნიშვნელოვანი საღამო მათთან გამეტარებინა. 1 ნოემბერი, სამშაბათი. ერთ-ერთი საინტერესო დღე ჩემ ცხოვრებაში. დილით დატვირთულ ვარჯიშზე უარი ვთქვი და სასეირნოდ გამოვედი. ჩვეულებრივზე ადრე გადავედი ოფისში. თანამშრომლებს იგივე რეჟიმი ჰქონდათ. ყველა ადრე მოვიდა და პრესკონფერენციას ელოდებოდნენ. თათბირი მისთვის მზადებამ დაიკავა. საერთოდ სიახლეებს იოლად ვხვდები. დაიწყო პრესკონფერენცია. ირაკლი ტრიპოვსკის თავიდანვე ვაწყნარებდი. დარბაზში შევედით და ჟურნალისტებს მივესალმეთ. პირველი არხი ვერ ახერხებდა ჩართვას. ნეტა რატომ? სასაცილოა. ვათვალიერებ დარბაზს და სახეებს. ძალიან ბევრ მომღიმარ სახეს ვხედავ. ეტყობათ, ვინ როგორი გაცდით არის მოსული. გაცილებით ნაკლები იყო მტრულად განწყობილი, რამაც გამახალისა და დაძაბულობა მომიხსნა. პირველივე კითხვა, რომელიც ჩემი წინასიტყვაობის შემდეგ პირველმა არხმა დასვა, მოსალოდნელად კრიტიკული და ხანგრძლივი იყო. ახალგაზრდა გოგონას, ჩემდა გასაოცრად, ძალიან მკაცრი და მტკიცე სახე ჰქონდა. თხოვე დამშვიდებულიყო. აშკარად ვგრძნობდი, რომ დაძაბული იყო და კითხვის დასასმელად კი არა, უფრო საუმრად გამზადებულს ჰგავდა. გულით შევეცადე დაძაბულობა მოხსნოდა. ვუთხარი, დაწნადით, ყველაფერი კარგად იქნება მეთქი. მის კითხვაში, რომელიც უფრო გამოსვლას გავდა, ჩვენ გვაბრალებდნენ იმას, რასაც ხელისუფლება აკეთებდა 2 თუ 3 კვირის განმავლობაში. ჟურნალისტი ამბობდა, რომ საშინლად მოექცა ჩვენი დაცვა და აქაც ვხედავდი, რომ ეს უფრო სურვილი იყო, ვიდრე რეალობა. ამ დროს ვითომ ჩაკითხვისთვის მოდერატორს მიკროფონს არ უბრუნებდა. პირველ არხს უნდოდა, რომ მუქ ფერებში წარმოეჩინა ვითარება. ამას ველოდი და მშვიდად შევხვდი. ვიცოდი, თითქმის მთელი საქართველო მიჯაჭვული იყო ტელევიზორთან. ამიტომ ვცდილობდი პასუხი პირველ რიგში ხალხისთვის ყოფილიყო გასაგები. ამ ხელოვნურმა აურზაურმა სამწუხაროდ არ მომცა საშუალება სრულყოფილად გამეცა პასუხი ყველა კითხვაზე. მიუხედავად მათი საქციელისა, არ მინდა ამ ახალგაზრდების მიმართ ზედმეტად კრიტიკული ვიყო. საერთოდ მიმაჩნია, რომ დღევანდელი ხელისუფლების ერთ-ერთი ძირითადი დანაშაული ამ ბავშვების პროპაგანდისტულ ხორცის მანქანაში გატარება და ყურში მოსისინე ხმის მონური მორჩილების მოთხოვნაა. ურთულესი ამოცანა იქნება მათთვის პროფესიული ღირსების დაბრუნება. იმედია, ჯერ კიდევ არ არის გვიან და ჩვენ ამას მოვახერხებთ. ხელისუფლების მიერ მომზადებული და ჟურნალისტების მიერ გახმოვანებული ყველა ჩამჯრელი კითხვა დაისვა. პასუხიც გაიცა. ახლა საზოგადოებამ შეაფასოს, ვინ ვინ არის. 2 ნოემბერი, ოთხშაბათი. დილით ძალიან მინდოდა დატვირთული ვარჯიში, მაგრამ ვერ მოვახერხე. სამაგიეროდ ოჯახთან ერთად კარგად გავატარე დრო. ჩემ პატარასთან ვითამაშე. ძალიან ბედნიერი იყო ეგაც. 10-ის ნახევარზე შემოგვიერთდნენ გვანცა და ბერა. ჩემი მეორე საუზმე 10 საათზეა. ჩემი შვილებისთვის კი ეს პირველია. ამის შემდეგ ბერას ახალ სიმღერას მოусმინეთ. ძალიან მომეწონა, ბედნიერი ვიყავი. ხო მართლა, დამავიწყდა. ორშაბათს და სამშაბათს ბერამ ახალი სიმღერები მომიტანა. ძალიან მითანაგრძნობს ბერა. ყველაზე მეტად ალბათ ის მეხმარება, ეკას შემდეგ. 16 წლის ბიჭი სრულყოფილად გრძნობს სიტუაციას და გვერდით მიდგას. განსაკუთრებით მოეწონა ის ადგილი, სადაც ვამბობ, არა, რუსულად არა. დღემდე ვერ მოვახერხე ჩემი პრესკონფერენციის ნახვა. თუ არ მაქვს, მხოლოდ სადილის დროს მაჩვენა ეკამ ჩემი გამოსვლის პირველი 7 წუთიანი ნაწილი. უკმაყოფილო არ იმით, რომ ხელოვნურად მოწყობილი რეარიის გამო საფუძვლიანად ვერ მოხერხდა ძირეულ საკითხებზე საუბარი, რითაც მინდოდა მიმემართა საქართველოს მოსახლეობისთვის. ჩემი ძირითადი სათკივარი გლეხებია, რომელთა ბედს მუდმივად განვიცდი. იმედი მქონდა, რომ ერთი კითხვა მაინც გაჩნდებოდა ამ თემაზე, მაგრამ ვერ მოხერხდა. ბევრი სხვა თემაც უყურადღებოდ დარჩა. ჩვენი მონდომება მეტიც რომ ყოფილიყო, ალბათ მაინც ვერ მოხერხდებოდა, რადგან სახელისუფლებო მედიის ჟურნალისტები მოსულები იყვნენ პრესკონფერენციის ჩასასვლელად. პირველმა არხმა ვერ მოახერხა ვერც ერთი კადრის ჩვენება, სადაც დაცვის წევრები პირად ნივთებსა და პირად წიგნაკებს ჩხრეკდნენ. ერთ კადრში ჩანს, რომ პირველი არხის ჟურნალისტი თავად შლის პირად წიგნაკს და დაცვის წევრი მას არც კი უყურებს. ნათელია, რომ ეს დაგეგმილი პროვოკაცია იყო. პრესკონფერენციის დასრულების შემდეგ დაცვის უფროსს ამ თემაზე ჩავეკითხე და მან უარყო, რომ ჟურნალისტებს პირად ნივთებს უსინჯავდნენ. მითხრა, რომ ზოგიერთი ჟურნალისტი თავად შლიდა დღიურებს, რითაც თვითონაც გაოცებული იყო. ჩვენი ამოცანა იყო ყველა სტანდარტის დაცვით ჩაგვეტარებინა პრესკონფერენცია. სახელისუფლებო მედიამ კი სრულიად სხვაგვარი სურათი დახატა. ხუთშაბათი, 3 ნოემბერი. ჩვეულებრივი დღე იყო. კარგად ვივარჯიშე. შემდეგ სასეირნოდ გავედი. ტელევიზიას ვერ ვუყურებ ხოლმე, დრო არ მაქვს. შევეცადი გამეანალიზებინა ის გამოხმაურებები, რომელიც პრესკონფერენციას მოჰყვა. მივხვდი, რომ ყველაფერი კარგად იყო ორგანიზებული. კიდევ ერთხელ ველაპარაკე დაცვის უფროსს. მან დამარწმუნა, რომ არავისთვის შეურაცხყოფა არ მიუყენებია და ეს გაუგებარი თამაშები იყო. მივხვდი, რომ გეგმაში ჰქონდათ არაორგანიზებულობასა და ქაოსის შექმნა. მაგრამ არ გამოუვიდათ. სამწუხაროა, რომ ამ ხმაურისა და ყვირილის ფონზე ბევრმა ჟურნალისტმა კითხვის დასმა ვერ მოახერხა. ბევრი და მათ შორის პოლიტიკოსებიც ამბობდნენ, რომ შეხვედრა ცუდად იყო ორგანიზებული. ჩვენ გვინდოდა, რომ ყველაფერი ღიად და გახსნილად წარმართულიყო. ყველა ჟურნალისტს მისცემოდა კითხვის დასმის საშუალება. შევქმნით სამუშაო გარემო. სპეციალურად არ გავაკეთეთ სია, რომ შემდეგ ვინმეს არ გასჩენოდა ეჭვი, რომ ეს სია წინასწარ იყო მომზადებული და რიგითობა არაობიექტური შერჩევის პრინციპით განსაზღვრული. შეგნებულად არ დავდგით შტატივზე მიკროფონები. ვეჭვობდით, რომ იქ რიგს არ დაიცავდნენ. ამიტომ გადავწყვიტეთ მოდერატორი ყოფილიყო. პრეს-ცენტრის ორ თანამშრომელს მიკროფონი ეტარებინა. გვინდოდა, რომ რიგი ყოფილიყო ცოცხალი და არა წინასწარ გაწერილი. ეს უფრო დემოკრატიული იქნებოდა. მაგრამ სამწუხაროდ პრესკონფერენციაზე მოსულ ადამიანს ცდილობას ვერ ასწავლი. ეს მას ნასწავლი უნდა ჰქონდეს. გამიკვირდა ზოგიერთი ჟურნალისტი როგორ არ სცემდა პატივს საკუთარ კოლეგებს. ასეთი რამ არასოდეს მინახავს. ამიტომაც ზოგიერთს შეექმნა შთაბეჭდილება, რომ პრესკონფერენცია ცუდად იყო ორგანიზებული. არადა მე ასე არ ვთვლი. პარასკევი, 4 ნოემბერი. ყოველ დღე როგორც წესი 10 საათისთვის დედაჩემს ვურეკავ. ის ძალიან კარგ ხასიათზეა. თვითონაც მოეწონა. დაგაწინავრეს თუ არაო, სულ მეხუმრება. დედიკოს ვეძახი დღესაც. ზოგჯერ მახსენდება, რომ 55 წლის ვარ და ამ რეჟიმში ვრჩები. მიხარია და უხარია ჩემ შვილებსაც. დედა განსაკუთრებით კმაყოფილია. 89 წლისაა და როცა ვურეკავ, შემთხვევით ტელეფონს თუ არ იღებს, საშინლად განვიცდი და ვეძებ ვინმეს, რომ ამბავი მოვიკითხო. საკმაოდ საღად აზროვნებს, ასაკის მიუხედავად. ცოტა დამძიმდა და კარგად ვერ მოძრაობს. ყოველი ზარის შემდეგ ვწყნარდები ხოლმე. ხშირად ვურეკავ ექიმებს, ვამოწმებ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობას. დედაჩემს ეს ყურადღება ძალიან სიამოვნებს. კარგი გუნდი შეიქმნა საჩხერის საავადმყოფოში და კმაყოფილი ვარ. დედაჩემსაც ძალიან აქცევენ ყურადღებას. შაბათი, 5 ნოემბერი. შაბათს დილით ყოველდღიური რეჟიმი გაგრძელდა და ეს უკვე იცის ჩემმა გუნდმა. ცოტა ემოციურად დავიწყე რუსული თემის გაშლა, რომელსაც ატრიალებენ ტელევიზიები და არა მხოლოდ ის სამი ნაციონალური არხი, რომელიც აშკარად სააკაშვილის პოზიციას გამოხატავს. როდესაც 2008 წელს სააკაშვილს დამემშვიდობე და ყველანაირი ურთიერთობა შევწყვიტე მასთან, 2-3 თვის შემდეგ ჩემს წინააღმდეგ ბინძური შეტევა წამოიწყო ერთ-ერთი მედია ჰოლდინგის საშუალებით. ეს მათი ეგრეთ წოდებული კამპანია რამდენიმე თვე გრძელდებოდა. რუსული თემა აბსოლუტურად ამოწურეს და სამ-სამჯერ ერთი და იგივე თემას უბრუნდებოდნენ. ყველაზე უცნაური ის არის, რომ ჟურნალისტები ჯერ კიდევ ვერ ახერხებენ რუსულ თემაში გარკვევას. მემხედველობაში მყავს ჟურნალისტები და არა ნაციონალური არხები. ჟურნალისტები ძალიან იბნევიან, რაც ცოტა არ იყოს მაოცებს. როგორ ახერხებენ ამას და რატომ ვერ ხვდებიან, რომ რუსულ თემატიკაზე პასუხები გავეცი ჯერ კიდევ 2005 წელს ინტერვიუში, რომელიც მე ვედომოსტს მივეცი და იქ შეიძლებოდა ამ თემებზე პასუხის გაგება. ჩემი პასუხებიდან გამომდინარე კითხვები აღარ უნდა რჩებოდეს. მეორე და მესამე რაუნდი ქონდათ ჩემზე თავდასხმის და ბოლოს რაგინც საცილო არ უნდა იყოს, ნათელაშვილის პირით სააკაშვილი მადანაშაულებდა იმაში, რომ მე ვარ საქართველოს მტერი, იმიტომ რომ ვეხმარები სააკაშვილს. სასაცილო არა? სააკაშვილი მადანაშაულებდა იმაში, რომ მე სააკაშვილს დავეხმარე. სხვა მეტი ხელჩასაჭიდი ვერაფერი ვერ იპოვეს და ეს მინდა რომ იცოდეს საზოგადოებამ. ეს იყო მესამე და ბოლო რაუნდი, რაც ამ ბოლო ორ-სამ წელიწადში დაგეგმეს სააკაშვილმა და მისგან მართულმა მედიამ. მე მჭირდება რეალური შეფასება და კრიტიკა, რომ შეცდომა არ დავუშვა მომავალში. იმის მაგივრად რომ გააღრმავონ კითხვები, სხვადასხვა კუთხიდან დასვან, ნახონ და მიმითითონ თუ რამე შლება, რაც ჩემთვისაც საინტერესო იქნება, მუდმივად უბრუნდებიან გაცვეთილ თემებს. უამრავი განცხადება გავაკეთე იმის შესახებ, თუ რის გაკეთებას ვაპირებ მომავალში. არ ვთვლი, რომ ყველაფერი იდეალურად ავხსენე. თუმცაღა ძალიან გააზრებულად ვცდილობდი მეთქვა, რა, როგორ მესმის და რას ვაპირებ. იქნებ აქეთ მიმართონ კითხვები და მომავალში ეს იქნება გაცილებით უკეთესი ჩემთვისაც და ქართველი ხალხისთვისაც. გაცილებით მეტ სარგებელს მოგვიტანს მსჯელობა, დისკუსია, ჯანსაღი კრიტიკა და ანალიზი. პოლიტიკაში მოსვლა ქვეყნის მძიმე მდგომარეობამ გადამაწყვეტინა. ეს არ იყო იოლი გადაწყვეტილება. აქამდე არასოდეს ყოფილვარ საჯარო პირი და არც მინდოდა ეს. ახლა კი ჩემი ცხოვრების ყოველ დეტალს სწავლობენ და რადიო თავისუფლებისათვის დღიურებს ვწერ. ესე იგი პოლიტიკაში ბოლომდე შემომიბიჯებია და მაინც ბედნიერი ვარ. მხარში მიდგანენ არა მხოლოდ ჩემი ეკა, დედაჩემი და ბავშვები, არამედ მრავალი სრულიად უცნობი ადამიანიც თანადგომას მიცხადებს. განსაკუთრებით მახარებს საქართველოს მოსახლეობის ის სოლიდარობის განცდა, რომელსაც ისინი ქართულ ბანკთან მიმართებაში გამოხატავენ. ეს მიმტკიცებს რწმენას, რომ ყველაფერი კარგად იქნება..